Ato xırmağım çox xarəbə, prangi xalqis mimart, im faktis, im tragedis qamu, rats moxtas aprangeçi. Tu qadavalt Iberiyaze, taratqba unda sazimu qaxsna Iberiyisa agar gvekneba. 11 წლის შემდეგ რა შემიძლია თქვა, ჩვენ გუჯეროდა, რომ ჩვენ ისე ვიქნებოდით ეკრანზე, გუჯეროდა, რადგან სიმართლე იყო ჩვენ მხარეს, ვიყავით მართლები და ვიცოდით, რომ ისე მოვიდოდით და ისე ვიქნებოდით ტელეეკრანზე, ვიქნებოდით და ვიქნებით ჩვენი მოსახლეობისთვის, ჩვენი ხალხისთვის, სიმართლისთვის, წინსვლისთვის, ქვეყნის სწორად აშენებისთვის, რომ მივიღოთ ამაში მონაწილეობა. ბატონო ზაზა, მე მინდა გადაწყვეტინოთ, ეხლა მინდა თქვენი კომენტარი მოვასმენინო მაყურებელს, რომელიც 11 წლის წინ სხვათაშორის მე მქონდა საშუალება, რომ ეს კომენტარი ჩამეწერა იქ. მოდით მოვისმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. მოუწევთ ბოდიშის მოხთა კანონიერ ბიზნესის, კანონიერ მედეეს წინაში. გასაქცევი მე არ შედარებ მაგ არჩევი ფაბრიკიდან, არჩევი სტამბიდან, არჩევი ტელევიზია, არც გაზეთ, არც ხალხიდან, არც საქართველოდან. და ას ქვეყნიდან კიდე და გასაქცევი ვინც არის, გავაქცევთ უყველას მაგათ. ვერ მოასწრებენ, ვერ მოასწრებენ გაქცევას. ბატონო ზაზა, აი აქ ამბობდით, რომ არც ბიზნეს არც დათმობთ, ვიღაცები გაიქცევიან ქვეყნიდან. აი ეს განცხადებები რასთან და აი როგორ რატო გააკეთეთ მაშინ და დღეს რას ფიქრობთ აი ამ განცხადებებზე? განცხადებები, იმიტომ რომ ჩვენ აუღეთ ალღო სიტუაციას, ჩვენ ვიცნობდით ხალხს და ვიცნობდით იმ სპეციფიკას, იმ მოქმედებისას, როგორც ისინი მოქმედებდნენ და ვიცოდით, რომ ეს უნდა დასრულებული იყო ასე მათი გაქცევით, ჩვენი დარჩენით, უარყოფითის და ბოროტების წასვლით, სიკეთის და სიმართლის დარჩენით. ვიცოდით და ამიტომ საუბრობდით ამას. თუმცა დიდი ხანი დასჭირდა ამას, ჩვენ სიმართლე უნდა ვთქვათ, ვიყოთ სამართლიანები, რომ რომ არ მომხდარიყო ხელისუფლების ცვლა, ასეთი დადებითი ცვლილება, ეს კიდევ შეიძლება კარგა ხანს გადაწეულიყო ჩვენი მობრუნება. ახლა ამოსაკაჩი ბევრი გვაქვს, ვფიქრობ, რომ მოვლენებს დავეწევით და ვიქნებით მოწინავენი. როგორ აფასებთ წარსულს? წარსულს ვაფასებ ნებისმიერ შემთხვევაში დადებითად. უარყოფით ეს ყველამ გადავიტანეთ, მოიცილეთ, შევიძინეთ გამოცდილება, დავრჩით მართლები, ამაყები, გულახდილები, დასამალი არაფერი გვაქვს, გამჭვირვალეები. ტელევიზიის პოლიტიკა რა იქნება? ტელევიზიის პოლიტიკა იქნება სიმართლე და მხოლოდ სიმართლე. არ შეურიგდებით უსამართლობას, უყურადღებობას. თუ გულისხმობთ სარედაქციოში ჩარევას, მე არ ვიცი სად გადის თქვენი ზღვარი, ეს სიმბოლური ზღვარი. მე ნამდვილად ჩავერევი და ვიქნები იმისი, შეიძლება დავარქვათ, რომ პროფესიონალიზმი ამაღლდეს. მე უკვე ვესაუბრე ჩემ მეგობრებს უცხოეთში, რადგან არ იყოს ელემენტარული უბრალო პოპულიზმის გამო პოპულარობის მოპოვება და იყოს ხოლმე და ხოლმე პროფესიონალიზმის ხარჯზე. ამას ჩავერევი. ადრე არ ერეოდით და იმედია არც ახლა არ ჩაერევით. ეს იყო ზაზა უქვაშვილი, დიდი მადლობა ბატონო. პროფესიონალიზმის გამაღლებაზე. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ომეგა ჯგუფის ხელმძღვანელი ზაზა უქვაშვილი, მაკა.